Ozurgochi Kartuli Otsnebis regionuli shekhvadra gaimarta partiis liderebi dakhurul qars miqma regionuli organizatsiis tsarmomadgenelebs shekhvtnen. Ozurgetis majoritari deputatis Archil Talakvazis gantskhadebit saubari shekhveboda partiis samomavlo strategias. Shekhvadris dasrulebis shemdeg ar dadasturda gartselebuli informatsia rom Merab Chanuqvadze partiis Ozurgetis organizatsiis tamshdomaris tanamdebobas tovebda. Guris qopilma gubernatorma jurnalistebs utkhra rom mis gadadgomaze saubari ar qopila da is sakmianobas partiashi momavalshis gaagrtselebs. Საუბარი იყო შიდა პარტიულ საკითხებზე, თვითონ არჩევნებს რაც შეეხება, ისიც მოახსენეთ ჩვენი პოზიცია, მაგრამ ყველასთვის ცნობილია, რომ ჩვენ არ ყავს საპრეზიდენტო კანდიდატი, თუმცა პარტია მიიღებს გადაწყვეტილებას, თუ რომელ კანდიდატს დაუჭიროს ამ საპრეზიდენტო არჩევნებში მხარი. ცალსახა არის ერთი რამ, რომ ეს უნდა იყოს ყველა შემთხვევაში არაპარტიული. არ ყოფილა განხილვა ჩემს, ჩემი პარტიული ორგანიზაციის თავმჯდომარეობიდან გადადგომასთან დაკავშირებით ამ კუთხით არანაირი, ასე ვთქვათ, დისკუსია არ გამართულა, იყო აქტივთან შეხვედრა, იყო ასევე საკრებულოსთან შეხვედრა და მზადება საარჩევნო პერიოდისთვის. ჩვეულებრივ ვაგრძელებ, ასე ვთქვათ, ჩემს ფუნქციამოვალეობას პარტიულ ორგანიზაციაში.